დილამ შიდოვისა. დილა ერთ ტალღაზე. FM 104.4. ენერგიული, ხალისიანი, საინტერესო, ინფორმაციული პროგრამა პიკის საათი. საზოგადოებრივი რადიოს შემეცნებით გასართობი გადაცემა. 8:00-დან 10:00-მდე. პროგრამა პიკის საათი. დილამ შვიდობისა, მოგესალმებით ყველას. კიდევ ერთხელ დავრუნდით ჩვენ პირდაპირ ეთერში 9 საათი და 37 წუთია უკვე საქართველოში და როგორც ანონსიდან გითხარით, სტუმრებთან ერთად დავრუნდით. მოიცა პატარა ამბავი მოყვეთ ჯერ შესავალი გავაკეთოთ, რა ხდება, რასთან დაკავშირებით, რომ ცხინვალის მაჩაბლის სახელობის პროფესიული სახელმწიფო დრამატული თეატრის სპექტაკლების ხილვა თქვენ 6 მარტიდან რეგულარულად რაღაც პერიოდულობით ამას გავარკვევთ, შეგეძლებათ რუსთაველის თეატრის მცირე სცენაზე, ანუ შეგვიძლია ასე ვთქვათ, რუსთაველის თეატრმა შეიფარა, ასე ამბობენ ხოლმე, ხო? უმასპინძლა და არ ვიცი ბევრნაირად შეგვიძლია ვთქვათ. ახლა წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმრებს. არ აქვს მნიშვნელობა რა ქვია ამას, ფაქტია რომ კარგი ამბავია ის, რომ რუსთაველის მცირე სცენაზე უკვე მაყურებელს შეიძლება იხილოს მათ მიერ დადგმული სპექტაკლი, მათი თამაში და წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმრებს, რომლებიც შემოგვერდნენ უკვე თეატრის მართველი ბატონი ზალ თედიაშვილი და თეატრის მსახიობები რამაზ ხომასურიძე და ლელა მახმიაშვილი. გამარჯობა, მოგესალმებით. მადლობ მობრძანებით ისათვის, როგორ ბრძანდებით, როგორ ხართ? მადლობთ არაფერს. კარგი ამბავია, ნამდვილად გაგვიხარდა ჩვენ, გულშემატკივრობთ და მოდით ვიდრე კონკრეტულად ამ ამბავზე დავიწყებდეთ საუბარს, ძალიან მოკლედ თუ შეიძლება თეატრის ისტორიას რომ შევეხოთ, იმიტომ რომ რა ვიცი, თუ არ მიწყეთ, ტანჯული თეატრია, რა აღარ გადაიტანა, ხო? თეატრის დაწვიდან დაწყებული, არ ვიცი, ყველაფრით გაგრძელებული. კი ბატონო, პატარა შესწავლა შევიტან, მართველი აღარ ქვია უკვე ჩვენ, დირექტორის დირექტორია, თეატრის დირექტორი გახლა ვარ. კი ბატონო, ეს კანონი მიზე შეცვალეს დავიბენთ უკვე აღარ. ეს ის ჩვენ ძალიან ბოლომდე გაგვიგრძელ და ის სტატუსი და იმიტომ რა შეეხება თეატრის ისტორიას, ბოლო 24 წელიწადია ყოველ ნებისმიერ ინტერვიუში, ნებისმიერ გამოსვლაში მიწევს ამ ისტორიის, მაინც ახსნა. ჩვენთანაც მიწევთ ახსნა. გამეორება მაინც ცოდნის დედა. ბევრმა არ იცის, ბევრს მართლა არ წარმოუდგენია და იყო ესეთი კურიოზული შემთხვევებიც, რომ ой მე ხა ცხინვალში როგორ უნდა შეხვიდეთ ამ შუა ღამისას, როგორ უნდა დაბრუნდეთ და ხახმა ისე საერთოდ რომ 8 აგვისტო იყო და ომი იყო და ცხინვალი აღარ არსებობს, ხო? ეს საერთოდ ის მხარე აღარ არსებობს ჩვენთვის, თურმე იმათვის სამხედრო ქალაქი როა გასაგებია. კარგი, ხუმრობით ნახევრად, ვაი ხუმრობას, ვაი მაკუმრობას ახლა, მაგრამ რა შეეხება ხა ჩვენს ყოფას, 24 წელი შეგვისრულდა დემოკრატიაში ყოფნის პერიოდი, ეს არის მეოთხედი საუკუნე, ეს არ არის დრო, რომელსაც ესე მარტივად უყურებთ, მაგრამ მიუხედავად ყველაფრისა, სატუწუნო ნამდვილად ბევრი გქონდა და ბევრი არ გიწუწუნია, მაგრამ საქმე ვაკეთეთ და შევინარჩუნეთ სულ ყველამ ერთად თელმა კოლექტივმა ის ღირსება, რასაც ქვია თეატრი, ცხინვალის მაჩაბლის დასის 140 წელი გვისრულდება მერმის და ყველაფერი გავაკეთეთ, ძალიან ბევრი გადავიტანეთ, ძალიან ბევრი ტკივილიც ვნახეთ, გაჭირვებაც უფულობაც, მაგრამ მთავარი ჩვენი არსი, მთავარი ჩვენი ოფის და ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქცია, რაც გვაკისრია, ეს არის ის, რომ თეატრი შევინახეთ, შევინახეთ პირველ რიგში, შევინახეთ პირველ რიგში იმ თაობისთვის, რომელსაც სჭირდება თეატრი. თეატრი, დიახ, რომელსაც სჭირდება თეატრი. ისე რომ ეს მისია ბოლომდე შეძლებისა და გვარად შევასრულეთ. ძალიან კარგი და ჩვენ მოგვივიდა ინფორმაცია გუშინ, ცხინვალის ივანე მაჩაბლის სახელობის პროფესიული სახელმწიფო თეატრი შეიფარეს. ასე მოგახსენებთ, შეიფარეს და მასპინძლებს თუ რა მნიშვნელობა აქვს, როგორც იქნება. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ მუშაობთ ეროვნულ მუსიკალურ ცენტრში, აღმაშენებლის გამზირზე, ყოფილი კულტურის ცენტრში, ის ჩვენი ბაზა, ანუ ყველაფერი უამრავი დეკორაციით, გარდირობით, რეკვიზიტით და სარეპეტიციო წერტილებით და პატარა ოფისით მოუწყობელი, მაგრამ მაინც ჩვენთვის მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, იქ ვართ, უბრალოდ სცენა არის პარალიზებული, თვითონ ნიკოლოზ რაჭველი ვერ შედის დარბაზში, იმიტომ რომ ავარიულადა გაჩერებული დარბაზი და ჩვენ გამომდინარე იქიდან, რომ რეპერტუარი მოგიგროვდა და ფიზიკურად რისთვის ვარსებობთ, ხო, და ვიმუშაოთ, ისე რომ თბილისში, რაც შეეხება თბილისში, რუსთაველის თეატრმა ნამდვილად კარგი ის გააკეთა ნაბიჯი და
პერიოდულობით წეღან ვახსენეთ კიდევაც რა პერიოდულობით თემა თქვა თვეში ალბათ 2-3 სპექტაკლი თვეში 2-3 სპექტაკლი ჩვენ და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას ხო მაგ ტექნიკურად შეიძლება მსმენელის ნაკლებად საინტერესო იყოს მაგრამ ეს დეკორაცია ყველაფერი უნდა გადაზიდოთ გადმოზიდოთ თუ რა რაღაცა მაგაზე ხა მოლაპარაკება მიმდინარეობს და რაღაცა უნდა მოვიფიქროთ და ეს ზოგადად ჩვენ მაქსიმალურად კონცენტრირებული ვართ გასულებზე საქართველოს ფარგლებში რა თქმა უნდა ჯერჯერობით ეხლა გამოკვლევა იყო გუშინდელ მასში თეატრალური ლაშა ჩარტეშვილის მიერ და იქაც ვლიდერობთ გასვლით ასე თქვა გუშინ გამოქვეყნდა შედეგები ისე რომ მაგხრივ მაინც რაღაცაში ლიდერები ვართ ძალიან კარგი. ძალიან კარგი. ჩვენ მსახიობები ყავს ასევე სტუმრად და აქვე ჩვენ მსმენელს შევახსენებ, რომ 6 მარტს 19 საათზე ცხინვალის თეატრი რუსთაველის თეატრში გამართავს სპექტაკლს ჯაყო. აი, სწორედ ჯაყოს შესახებ ვისაუბრებთ. პრომოვნახოთ და მოვისმინოთ ჯაყოსი და შემდეგ გავაგრძელოთ მსახიობებთან საუბარი. ჯაყო აქ არის. რამაზ ხომასურიძე აქ არის. როგორია ბატონი რამაზი ჯაყოს როლში? აი როგორია მაგას ხვალში აფასებს მაყურებელი. რაც შეეხება ჯევს დამოკიდებულებას, რა ვიცი, როდესაც შემოთავაზე ეს როლი ბატონ გოჩა კაპანაძე, ძალიან გაუძელი გოჩა კაპანაძის ნამუშევარს. აქ არ არის და ვამბობ შემთხვევაში. სამამათო. ჩემი პედაგოგია სპეციალისტი, ძალიან ნიჭიერი ადამიანია, მაგრამ აქვს რატომ მკითხე ხა განმარტავ თუ ეს არ გამომივიდეს. კაცრია? კაცრი ხო არა, კაცრი შეიძლება ესე კაცრი გაატანოს მნიშვნელობით ისეთი სიტყვა რაღაც ზოგადი, მაგრამ ძალიან არანორმალური ტემპი აქვს და ენერგია მუშაობის და ცოტა გასაძლებია ხოლმე მაგრამ რა უნდა გაყვეთო ძრე რაღაცა მაგეგვიგულეს მაგრამ საკითხი რა უნდა გაუძელი გაუძელი რა ვიცი ძალიან საპასუხისგებლო იყო ეს ყველაფერი როდესაც ჯერ თავად ნაწარმოებს არ ჩაუვლია როდესაც შეიქმნა ეს მშვენიერი და გენიალური ნაწარმოები მაშინაც არ ჩაუვლია ესეთი ყოველგვარი სიმშვიდე არ ყოფილა აქ და მე მოხდა ის გახმაურებული სპექტაკლები, რომელსაც ძალიან დიდი ყურადღება გამოიწვია მაყურებლის და აქედან გამომდინარე ძალიან საპასუხისმგებლო იყო ჩემთვის ამ როლზე მუშაობა. ასაკიდან გამომდინარე გამოცდილებიდან გამომდინარე და რა ვიცი შევეცადე რომ ავყოლოდი ბატონ გოჩას ესე ვთქვა და გამეძლო იმის ტემპისათვის. არ ერთგვარად, მაგრამ გამოხმაურება ქონდა და ხალხმა მიულაპარაკა, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის. სულ მაინტერესებდა არ ვარ მსახიობი და ალბათ ამიტომ სვამამ კითხვას და დილეტანტური შეიძლება იყოს. როდესაც არსებობს როლი, რომელიც არაერთხელ არის ნათამაშები, თან ისეთი ადამიანების, ისეთი მსახიობებისგან, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ მისაბაძი იყოს. კატასტროფა ალანა. ამ დროს რა ხდება? ითვალისწინებთ მსახიობები, აი თქვა თუ ყურებთ, აკვირდებით, გადმოდის ის ყველაფერი თქვა თქვენზე თუ მაინც ცდილობთ ხოლმე, რომ რამდენიმე მსახიობისგან მოპასუხის როლში რომ გამოვიდეთ. რამდენიმე მსახიობისგან სმენელია რომ სპეციალურად არ ვნახულობ თქვა იმ როლს, რომელიც შემდეგ მე უნდა ვითამაშო, რომ აი ჩემდა უნებურად რომ არ გავიმეორო. მე მაინც მგონია რომ ეგ ცოტა ტყუილია რა. ტყუილია ხო? აუცილებლად მე აუცილებლად ნახე რა თქმა უნდა. დიახ. აი უნდა ეცადო სხვა მხრივ თუ გინდა რომ ცოტა სხვა მემართულებით წახვიდე და არავის დაემსგავსო. ამ შემთხვევაში უფრო ხელი შემშლელია ხოლმე. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. დავხმარე, მაგრამ აუცილებლად უნდა იცოდე თქვა სხვა რასაკეთებს. მე ყოველ შემთხვევაში ძალიან ჩაუჯექი ამ ყველაფერს და რაც კადრები, რაც არსებობს, მე არ მოვწრები ვარ იმ სპექტაკლს და სცენაზე არ მინახავს და დანარჩენი თუ რამე ჩანაწერია ყველაფერი კარგად უნახე და მე რა თქმა უნდა შევეცადე რომ მე ჩემი ჯაყო მეთამაშა, რა ვიცი. მე მინდა ჩემი კოლეგა და მეგობარი შევაქო ნამდვილად, იმიტომ რომ საკუთარ თავზე ცოტა უხერხულიც არის საუბარი. მე ნამდვილად ვიცოდი, არაერთ სპექტაკლში შევხვედრი ვარ მე რამაზ ხომასურიძეს. დუმბაძის ბებიაში ჩემი შვილიშვილია და ეს შეხვდით როგორც მარგო და ჯაყო და აი რამაზის სასახელოდ მინდა ვთქვა რომ მე დღემდე ვარ გაოცებული თუმცა არაერთი სპექტაკლი ვითამაშეთ ეს უკვე გასვლითი სპექტაკლებიც რუსთაველის თეატრში მარჯანიშვილის თეატრში და ყოველ ჯერზე მე მინდა ვთქვა რომ
გაოცებული ვარ მე ჩემი კოლეგით და მეგობრით. ნამდვილად ნიჭიერი ბიჭია, მაგრამ აი ამდენს ნამდვილად არ ველოდი. ისე თავისებურად, ისე ორიგინალურად, ისეთი სიღრმეებით და ამავე დროს რაღაცა ისეთი სიმსუბუქით და მინდა ჩემი კოლეგების აზრით თქვა, რომ ყველა არის ერთნაირად გაოცებული და გახარებული და მაყურებელი ამავდროულად, აი არ ვიცი. ჩათვალეთ, რომ შოქშია ისეთი ჯაყვა და მე გირჩევთ, რომ ნახოთ. ამ სიტყვების შემდეგ აუცილებლად უნდა ვნახოთ. 6 მარტს კიდევ ერთხელ შეგახსენებთ 19 საათზე დასაწყისი. მაგრამ თქვენი მარგო როგორია, ესეც უნდა გითხოთ აუცილებლად. ხო, აი ჩემი მარგო ისეთია, ცოტა როგორ უძლებს ამას ჯაყვა მიკვირს. იმიტომ რომ ძალიან წარმატებულად ითამაშეს, რა თქმა უნდა, ჩვენმა წინამორბედებმა, ორმა უნიჭერესმა ქალბატონმა სატელევიზიო სპექტაკლშიც, მარჯანიშვილის თეატრის სცენაზეც და მინდა ვთქვა, რომ რა თქმა უნდა, ყველა მსახიობი ცდილობს რაღაცა თავისი მოძებნოს, თავისი ხაზი ქონდეს, თავისი ხასიათი ქონდეს მის გმირს. მითუმეტეს ბატონი გოჩა კაპანაძე არ დაგანებებს არაფრის გამეორებას და ყველანაირად ცდილობს, რომ მსახიობისი ამუშაოს, რომ ზუსტადაც ჩანდეს მისი პიროვნებაც, მისი დამოკიდებულებაც როლის მიმართ და იყოს ძალიან განსხვავებული. და ასეც გამოვიდა, მე მინდა ვთქვა, რამდენად კარგია, ცუდი, არ ვიცი, თითქმის აბსოლუტურად განსხვავდება ყველა მარგოსგან, თუნდაც იმით, რომ ჩემი მარგო ძალიან მებრძოლი ქალია. ძალიან მებრძოლი ქალია და ამას ფინალის ადასტურებს, ძალიან ორიგინალური ფინალია და ადრეც თქვი, რომ მოვიძიეთ ფევრი რამ ჯავახიშვილის ჩანაწერებიდან და მივადექი ზუსტად იმას, რომ ასეთ მარგოზე ოცნებობდა, რომელიც აი საბოლოოდ, რა თქმა უნდა, სანამ კაცობრიობა იარსებებს, იქნება ყოველთვის ძალადობა სამწუხაროდ, მაგრამ მარგოსის პოზიცია აქვს, რომ წერტილს უსვამს თავისი მდგომარეობიდან, თავის სიტუაციიდან გამომდინარე, ის არნებდება ამ ძალადობას და წერტილს უსვამს თვითონ ერთ პიროვნებას, როგორც შეუძლია და ერთ ქალს, აი ჩემს უსაყვარლეს მეგობარს და კოლეგას მე მაჭრია თქვით ზუსტად მისივე სიტყვებით. ჩია კაციც მაინტერესებს ძალიან, ვინ არის, აუცილებლად უნდა მოვიდე ამ სპექტაკლზე. სმენელი გველოდება ჩვენ ხაზზე, შეგიძლიათ ყურსას მენები მოირგოთ და შემდეგ განვაგრძოთ საუბარი. დილამ შვიდობისა, მოგესალმებით. გამარჯობა გაბატონ ლანა, ბატონ დაგ, მოგესალმებით და დიდბანის ჩემით მივესალმები თქვენ სტუმრებს კეთილი სურვილებით. ახლა რა მინდა თქვა იცით? მე პირველ რიგში გასაკვირველია მინდა წარმატება უსურო მოწვეულ სტუმრებს და ცხინას უკაც რა, ცხინვალის თეატრის მთელ დას. სხვათა და სხვათა მიზეზთა გამო ჩვენ ამ თეატრის მიმართ უნდა გამოვიჩინოთ ძალიან დიდი გულისხმიერება და ყურადღება და სურვილი იმისა, რომ წარმატებით იაროს თეატრმა. და მეორე, ცოტა არ იყოს გული მწყდება, რატომ იცით? აი, როცა უკვე ბევრმა მოსინჯა თავისი ძალა რაღაცა ნაწარმოების მიმართ, მოხდა მისი ეკრანიზაცია, ან სპექტაკლის შექმნა, უფრო დიდი ინტერესი ჩნდება. აი ნეტა, ეს ეხლა ეს როგორი იქნება? მართლა დამეუფლა აი ეს გრძნობა, მაგრამ იქნებ მომავალში მაინც მოხდეს. არის საშუალება, იცით, პირველი არხსა აქვს და საერთოდ ახლა სხვა კომერციულ არხებს მე ვერ შევეხები. ტელევიზიით გამოცემას გულეს ხმობ. ჩანაწერის ტრანსლაცია, ჩანაწერის გადმოცემა. ყოველთვის არის საშუალება, იცით, დასრებისა. რა თქმა უნდა, აი სურვილი მაქვს, მინდა კვლავ წარმატებები გისურვოთ. დიდი მადლობა, რომ დაგვიწერეთ. დიდი მადლობა, იცით. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ზარისთვის. ბატონ ზალ, შეიძლება ალბათ ხომ ამაზე მოლაპარაკება? დიახ, ეს უკვე სამომავლოდ გადავხადოთ ალბათო სწორი ანალიზისთვის და სურვილისთვის. თუ ახერხებს ჩანაწერებზე აკეთებას პროფესიულად. ჩანაწერები დაკეთებული გვაქვს ბათუმის პრემიერაზე. სამწუხაროდ ჯერ მასალა ვერ მოგაწოდეს, დღე-დღეზე ველოდებით და მარჯანიშვილის თეატრში იყო დაგეგმილი, თლიანად გაკეთებული იყო პროფესიულად რამდენიმე კამერით, მაგრამ სამწუხაროდ მოხდა მაშინ ჩეპე. ტელევიზიებმა პირველ საზოგადოებრივ მაუწყებლის ხალხი რომ მოსულიყო და ხაი სხვაგან გაიგარბეინეს, რაღაც პოლიტიკური სიტუაცია იყო, ვერ ჩავწერეთ. ისე რომ ეს დღის ეს რიგში გვაქვს აუცილებლად ჩავწერთ ახლიდან, გავაკეთებთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გიკავშირდება ამ თემასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა. რა შეიძლება ახლა მოსალოდნელ მომავალ პრემიერას და მის წარდგენას როგორ გეგმოთ, როდის გეკნებათ? დიახ, ახლა ზუსტად ბატონმა გოჩამ რამდენიმე დღის წინ გააჟღერა ასის შეკრებაზე
ის გეგმები, რომელიც ამ ბოლო მომენტებში, ბოლო პერიოდში დაისახა და სამ სპექტაკლზე დაიწყებს პარალელურად მუშაობას მარტო თვითონ ბატონი გოჩა. ხო თქვი. ჩვენ უკვე ვიცით, რომ ცხელი ძალიან ცხელი ზაფხული გველოდება, იმიტომ რომ მიჩვეულები ვართ, რომ აგვისტოს, აი როგორ გითხრათ, იცი რომ აგვისტოს განსაკუთრებით აგვისტო ნაკლებად, იმიტომ რომ შეგულება გვაქვს და ივნისი, ივლისი ახლა, თითქმის აღმაშენებლის გამზირზე, ეგრეთ წოდებულ პლეხანოვზე. და ინფიდორის სიცხის კულმინაცია არის 45 გრადუსამდე ადის და მეოთხე სართულზე ჩვენთან არავით არის სხვა პირობა არ გვაქვს, მარტო ფანჯრების გაღებისა, ისე რომ წინასწარ გილოცავთ. რამბობთ. ჩვენთვის ახალი არ არის. განსაკუთრებულ მოვლენებს. თავარია სამუშაო. ხო, ანუ ჩვენ მართალია თავი ჩვენ ვიმუშაოთ, თავარია ჩვენ კონდეს ამის რეალიზაციის საშუალება და დანარჩენი და რამდენი მოქმედი სპექტაკლი გაქვთ, რომელსაც მოახერხებთ ახლა რომ ცირესენაზე ითამაშოთ? 7 მოქმედი სპექტაკლი. 7 მოქმედი სპექტაკლი. რომელიც შეგვიძლია 3 დღეში აბსოლუტურად ყველაფერი მოვაწესრიგოთ. თავარია კონდეს ყოველ დღე შეგვიძლია ვითამაშოთ, რა ასე თქვა. რა თქმა უნდა. მე რამდენიც არ უნდა ვეცადო ალბათ ვერ მივახწევი მას, რომ თქვენ გიბიძგოთ წუწუნისკენ, ალბათ ვერ მივახწევ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამის ფონი რო არსებობს, ეს რეალობაა, მე ხმამაღლა ვამბობ და არ ამგონი ეხა ცხინვალის თეატრის მსახიობები, დალხენილები, ფეხფეხზე გადადებულები, ფუფუნებაში იყოს იმ სიტუაციიდან გამომდინარე, რაც გვაქვს რეალობა. გულის ტკივილი გვაქვს, ვთქვათ, უფრო მეტ ყურადღებას. უფრო მეტ ყურადღებას ველოდებით და შთაგონებას მუშაობისთვის და მაინც ასეთი შემართები ხართ დასაფასებელია ჩვენი სპექტაკლები სხვათაშორისი როჯერ ენერგია არ ეყოფა ამ ბიძგს კიდე თქვენგან ჭირდება რაღაცა არ ეყოფა მაგრამ თავარი ბიძგი მაინც ეს შემოქმედებითი მუხტია რომელიც ბატონმა გოჩამ ნამდვილად აწია მაღალ დონეზე ამ თეატრში მე ცოტა ახალი თაობა ვარ და ამას კარგად ვხედავ და მეთანხმებიან ალბათ ჩემი წინამორბედებიც ესე ვთქვათ და ეს პროცესი ვინარჩუნებს ამ ყველაფერს და ჩვენც ენთუზიაზმს არ უკარგავთ და მიყვებით ამ საქმეს და რა ვიცი პრობლემები სადაც უამრავია დევნილი თეატრია და რაღაც აღჩენია რომ თუ ესეც აღარ იყო და მაიც პიროვნებიდან გამომდინარეა რეჟისორიც და მსახიობიც ხო იმდენად რამდენადაც ახლა ბატონი გოჩა გარდა იმისა, რომ უნიჭერესი ადამიანია და მე ვთვლი, რომ ის წარმატებული სპექტაკლები, რომელიც სხვადასხვა თეატრებში შექმნა, მე მგონია, ეს მაინც დარჩება რაღაცა ფუნდამენტად, იმიტომ რომ სათქმელი ბევრი აქვს, ძალიან გულისხმერი ადამიანია ცხოვრებაშიც და როცა ადამიანის ბედი გაწუხებს, მით უფრო რეჟისორს სათქმელი არ დაელევა. თანაც ასე ნიჭით ხელდასმული ადამიანია და აი ეს ჩვენი სათქმელი, ჩვენი ტკივილი მაჩაბლის დასის და მაჩაბლის პროფესიონალური თეატრისა არ გამოელევა ბატონ გოჩას და მე მჯერა რომ ძალიან ბევრი წარმატებული სპექტაკლი დაიდგმება ამ თეატრში, ღმერთმა ხელი მოუმართოს კიდე ალბათ ბევრი მიწვევები ექნება სხვადასხვა თეატრებშიც და მაინც ვიმეორებ ისევ რომ ყველაფერი პიროვნებიდან მოდის. პიროვნებიდან, იმიტომ რომ ძალიან სტკივა მისი ქვეყანა, ძალიან სტკივა ჩვენი თეატრი. ეს ტკივილი მას გათავისებული აქვს პირად ტკივილად და აქედან გამომდინარე სათქმელი ძალიან ბევრი აქვს და ნიჭი თავისთავად და ჩვენ იმედი გვაქვს რომ ძალიან ბევრ წარმატებულ სპექტაკლს და თქვენი თანადგომა რაც ყველაზე მთავარია. ორმეს მადლობა უნდა გადაგიხადოთ იმისთვის რომ მობრძანდით ჩვენთან, იმისთვის რომ ასეთი ენთუზიაზმი გაქვთ და ასეთი შემართებულები ხართ, მიუხედავად იმ პირობებისა რომელზეც თქვენ უკვე ისაუბრეთ და მე ჩვენს მსმენელს კიდევ ერთხელ მინდა მოუწოდო 6 მარტს 19 საათზე ცხინვალის თეატრი რუსთაველის თეატრში გამართავს სპექტაკლს ჯაყო რომელზეც უკვე ვისაუბრეთ და სხვათაშორის აქვე გეტყვით რომ 2014 წლის საუკეთესო თეატრალური ქმნილების ორ ნომინაციაში გახლავთ გამარჯვებული ეს სპექტაკლი, ასე რომ აუცილებლად უნდა მიბრძანდეთ და იხილოთ და რამდენადაც ისე. ასე რომ ყურადღებით იყოთ რუსთაველის თეატრის მცირე სცენაზე მათ ექნებათ პერიოდულობით სპექტაკლები, ასე რომ შეგიძლიათ ეს თუ ის სპექტაკლი ქონიათ და იხილოთ აუცილებლად თანმიმდევრობით. ჩვენ სტუმრებს დავემშვიდობები, მადლობა მათ ბრძანებისთვის. კიდევ ერთხელ თქვენ ასეთი ყურადღებისა და უულებ შტაგონებას და უულებ ენერგიას გისურვებთ, ენერგიას არ მხოლოდ ფიზიკურს, არამედ გონებრივსაც იმისთვის, რომ ბოლომდე მიხვდეთ და მე ბევრი ვეცადე, მაგრამ მაინც
საკუთარ თავდადებაზე არ არის საუბრის თავდაბლობის გამო და ყველაფერი დააბრალეს გოჩას რომ ის არ იყოს მე ხომ ვიცი რომ თქვენ რომ არ იყოთ ეს კიდევ მეორე საკითხი ამას მე ვამბობ მოკლედ მარგოს და ჯაყოს მასპინძლობდით იგივე ქალბატონი ლელა მახნიაშვილი და რამაზ ხომასურიძე და თეატრის დირექტორი ბატონი ზაალ თედიაშვილი შეგიძლიათ დავუმატებ მე მინდა ყველა მსმენელს მოუწოდო თხოვო და მიმართო ჩვენს მეგობრებს ვისაც იტუსაც სულ ერთი არ არის ჩვენ თეატრი და ჩვენი ცხინვალი და ჩვენი სამაჩაბლოს ბედი გამოვხატოთ თანადგომა გვესტუმრეთ თქვენთვის ყოველთვის სასიამოვნოდ წარდგებით ისე რომ გელოდებით ყველას